მშობლიობაში, რომელიც საკუთარი კეთილდღეობის გარდა არაფერზე ზრუნავს და რომელიც მხოლოდ მატერიალურ ინტერესებს ეფუძნება, პრაგმატულ ადამიანთა ამ სამყაროში, რომლებიც ნებისმიერ დისკუსიას ჭეშმარიტების შესახებ განიხილავენ როგორც უსარგებლო ლაყბობას, ეკლესიათა გაერთიანება არა თუ ადვილ, არამედ აუცილებელ საქმედად კი მიაჩნიათ. მეტიც, ჩვენი საზრით გარდაუვალია არა მარტო ეგრეთ წოდებულ ქრისტიანულ ეკლესიათა, არამედ საერთოდ ყველა რელიგიათა გაერთიანება. ანტიქრისტე არ დაუშვებს აზრთა სხვადასხვაობას თავის სახელმწიფოში. ის არ დაუშვებს რელიგიებსა და ათასგვარ პოლემიკებს რელიგიურ საკითხებზე. ის თავს გამოაცხადებს ღმერთად, დაჯდება ღმრთის ტაძარში და დედამიწის ყველა ადამიანი თაყვანს მას, რადგან მიეცემა ძალაუფლება ყველა ტომსა და ხალხზე, ენასა და მოდგმაზე. ხოლო თაყვანსემენ მას დედამიწის ის მცხოვრებნი, რომელთა სახელები ჩაწერილი არ არის სიცოცხლის წიგნში. სწორედ მაშინ, იმ ადამიანთათვის, რომლებიც სიცოცხლის წიგნის გარეთ დარჩებიან, დაშვებული იქნება ერთი რელიგია ანტიქრისტეს. უკვე დღესვე არსებობს რელიგიის ნიმუშები, რომლებიც მზად არიან აღიარონ ყველა აღსარებლობა და ისინი ანტიქრისტეს რელიგიის წინამორბედები არიან. გასული საუკუნის დასაწყისს გამოვიდა სერგი მილუსის წიგნი, რომლის ქვესათაურია ანტიქრისტე როგორც მოახლოებული პოლიტიკური შესაძლებლობა. ამ წიგნში ის ამბობდა ჯერ კიდევ მოციქულ პავლეს დროიდან მოქმედ უსჯულოების საიდუმლოზე. ამ აწლეულების განმავლობაში ამ საიდუმლომ წინ წაიწია და მოვლენები, რომლებიც ანტიქრისტეს მოსვლის შესაძლებლობებზე უთითებენ, იმდენად აშკარაა, რომ მათ შესახებ ეკლესიიდან შორს მდგომი ადამიანებიც კი მსჯელობენ. ანტიქრისტეს ხელმწიფების ხასიათზე განსაკუთრებული სიმკვეთრით არის მსჯელობა წინასწარმეტყველ დანიელთან, რომელსაც უფალმა კაცობრიობის უკანასკნელ დღეებთან დაკავშირებით ხილვა უბოძა. როდესაც წინასწარმეტყველი დანიელი თავისი წინასწარმეტყველების მეშვიდე თავში აღწერს 4 მხეცის სახით წარმოდგენილ 4 მონარქიას, ამბობს, რომ მეოთხე მხეცს, რომელიც სხვა მხეცებზე საშინელი და შემაძრწუნებელი იყო, 10 რქა ჰქონდა. რომ ამ რქათა შორის ამოიზარდა კიდევ ერთი მცირე რქა, რომელსაც გააჩნდა თვალები, იყო პირმეტყველი და დიდგულობდა. სხვა ხილვაში წინასწარმეტყველს მთავარანგელოზმა გაბრიელმა განუმარტა, რომ ეს მცირე რქა არის მეფე, რომელიც იქნება მზაკვარი და ურცხვინო, რომლის ძლიერება გამტკიცდება ოღონდ არამისი საკუთარი ძალით. შეუდგება საშინელ გაპარტახებას და წარმატებული იქნება მისი მოქმედება და გასწყვეტს ძლიერებს და წმიდათა ერს. გარდა ჭუაგონებისა და წარმატებისა, მზაკრობაც მის ხელში იქნება, განდიდდება იგი და მშვიდობიანობაში მრავალს დაღუპავს, წინაღუდგება მთავართა მთავარს და შეიმუსრება ოღონდ არახელით. ისეთი მძიმედ რომ მოვა, ხალხის გაჩენის დღიდან ამ დრომდე რომ არ ყოფილა და მოიწევა სიცაძაგლი მოოხრებისა. დანიელის დროებას თუ ვიგულისხმებთ, უახლოესი მომავლის სახით აქ მოცემულია მითითება ანტიოქოს ეპიფანეზე, რომლისგანაც იუდეველებმა საშინელი დევნა განიცადეს, მაგრამ უეჭველია, რომ უფრო სრული და საბოლოო აღსრულება ამ წინასწარმეტყველებისა ჯერ კიდევ წინ გველოდება. სამყაროს აღსასრულის წინ, როდესაც მოვა უკანასკნელი და განსაკუთრებული მტერი ღმრთისა, თვით წინასწარმეტყველი გვაზრევს მინიშნებას, რომ იმ საშინელ ჟამს და უკეთური მეფის ხელმწიფებას მხოლოდ ღმერთი მოუღებს ბოლოს, რომლის შემდეგაც გამოჩნდება წმინდათა მარადიული მეუფება. მრავალი მიწა შემიძინებული გამოიღვიძებს, ზოგი საუკუნო სიცოცხლისთვის, ზოგი საუკუნო გმობისთვის და შერცხვენისთვის. ამიტომაც ეკლესიის წმინდა მამათა უდიდესი ნაწილი ამ წინასწარმეტყველებას პირდაპირ ანტიქრისტეს განაკუთვნებს, რომელიც განსაკუთრებული მტერია ქრისტესი და რომელიც სამყაროს აღსასრულის წინ გამოჩნდება.
ადამიანის გონება ყოველთვის ცდილობდა ამ სიმბოლურ წინასწარმეტყველებათა წვდომას. შესაძლოა დღეს ვივარაუდოთ, რომ მცირე, მაგრამ მზარდი რქა, რომელიც დანიელის წინასწარმეტყველებაში წარმოშობს ანტიქრისტეს, ის მცირე სახელმწიფოა, რომელმაც ამ ბოლო დროს მთელს მსოფლიოში განუზომელი მნიშვნელობა შეიძინა და დასახლდა იმ ერით, რომლისგანაც ანტიქრისტე მოვა. წმიდა კირილე იერუსალიმელი მოციქულ პავლეს იმ სიტყვების განმარტების, სადაც ნათქვამია, რომ ანტიქრისტეს მოსვლა სატანის შეწევნითა და ყოველგვარი ნიშებითა და ცრუ სასწაულებით იქნება, წერს, რომ ამით მოციქული მიანიშნებს იმაზეთ, რომ სატანა ანტიქრისტეს გამოიყენებს როგორც იარაღს, როგორც ჭურჭელს და მისი მეშვეობით თვითიმოქმედებს რაკიღა იცის, რომ საუკუნო ჯოჯოხეთი ელოდება. აშკარა ბრძოლას გააჩაღებს ქრისტეს წინააღმდეგ არა თავისი მსახურების მეშვეობით, როგორც ადრე იყო, არამედ თვითონ გამოვა კაცობრიობის წინააღმდეგ და მოახდენს მრავალ ნიშსა და ცრუსასწაულს, რათა თუ კი შეძლებს ასთუნოს რჩეულnis. სატანა, სიცრუის ეს მამა, თავისი ცრუ მოქმედებებით გაიტყუებს ადამიანთა წარმოსახვას. როგორ მოახერხებს ბოროტება მთელი მსოფლიოს დაპყრობას? არიან იმგვარი ადამიანები, რომელთა გულები მზადაა სიცრუის მისაღებად და ისეთებიც, რომლებსაც იზიდავთ კიდეც ღია ბოროტება. მათგანი ვსებიან სატანური სექტები. სხვები, რომელთაც არ გააჩნიათ მყარი სიყვარული სიკეთის მიმართ, ვერ შეიცნობენ დაფარულ ბოროტებას და მას სიკეთედ მიიჩნევენ. სულაც არ იქნება საკვირველი, თუ ანტიქრისტე თავიდან მსოფლიოს მშვიდობის მოყვარე და სათნო ადამიანად წარუდგება. ღირსი ეფრემ ასურელის თქმით, ანტიქრისტე ძლიერ მაცდური სახით მოვა. ის იქნება სათნო, დაბალი, მოზული უსამართლობისა, როგორც საკუთარ თავზე იტყვის, უარყოფს კერპებს და პატივს მიაგებს ღვთისმოსაობას. იქნება კეთილი, გლახაკთ, შემწყნარებელი და უკიდურესად მომხიბლავი, ყველასთან თბილი და მოსიყვარული, განსაკუთრებით კი პატივს მიაგებს იუდეველთა მოდგმას, რადგან სწორედ ისინი ელოდებიან მის მოსვლას. ანტიქრისტე ყოველგვარ ხერკებს გამოიყენებს იმისთვის, რათა ძალიან მალე შეაყვაროს თავი ყველას, ასე მოიქცევა იგი მანამ, სანამ გამეფდება. ადვილი წარმოსადგენია, რომ მსოფლიოს, რომელსაც არყევს ეკონომიკური კრიზისები, ომები, რევოლუციები და სხვა უბედურებები, მოუნდება ჰყავდეს გენიალური და კეთილი ბელადი, რომელიც გადაწყვეტს ყველა კრიზისსა და ყველა პრობლემას. ასევე გააერთიანებს მსოფლიოს და დაამშვიდებს ომებითა და ბრძოლებით გათანგულ ქვეყნიერებას. როდესაც ეს მშვიდობის მყოფელი დაასრულებს მსოფლიოს გაერთიანებას და მიიღებს სრულ ხელმწიფებას, მთელი მსოფლიოს სიხარულის ბუკნაღარას დასცემს. ყველას გაუხარდება, რომ მსოფლიოს მართავს მიმზიდველი, ახალგაზრდა ენერგიული ბელადი, რომელიც საყოველთაო სიხარულის მიზეზი გახდება და გაიყურებს მრავალს, მათ შორის მორწმუნეთაც. დასვამს კი მაშინ მრავალი ჩვენგანი იმ კითხვას, რომელიც ამხილებდა მის ანტიქრისტიანულ არსს. უპირველეს ყოვლისა ცნობილია, რომ ანტიქრისტეს მოსვლა გარეგნულად ღმრთის ძის იესო ქრისტეს მოსვლის მსგავსი იქნება. ის შეეცდება გაიმეოროს ის ნიშნები, რომელთა მიხედვითაც ძველათქმისეულმა წმინდანებმა სცნეს იესო ქრისტე. ვარაუდობენ, რომ ანტიქრისტე სარბილზე გამოვა 30 წლისა, მანამდე კი მსოფლიოსთვის მისი პიროვნება უცნობი დარჩება. ქრისტეს მიმბაძველი ის ჯერ გამოვა როგორც მქადაგებელი და სასწაულთ მოქმედი, თუმცა ეს სასწაულები ეშმაკის შეწევნით აღსრულდება. ის გამოვა როგორც მთელი კაცობრიობის მოძღვარი, ყველა რელიგიის მეთაური, რისთვისაც მსოფლიო უნდა შეამზადოს ეკუმენისტურმა მოძრაობამ.
ანტიქრისტეს მისაღებად მსოფლიო ორგვარად ემზადება: პოლიტიკურად და რელიგიურად. პოლიტიკური მზადება გამოიხატება წინასწარ და ხელოვნურად წარმოქმნილ მსოფლიო კრიზისებში. ომები, რევოლუციები, უბედურებები, ტრადიციული ეროვნული ცხოვრების დანგრევა და სხვა. ამისთვის მიმდინარეობს ერთა აღრევა. მეორე მსოფლიო ომიდან დაწყებული სხვადასხვა უბედურებები იწვევენ მასების გადასახლებას და რასების აღრევას. ინგლისი, გერმანია, საფრანგეთი, ამერიკის მსგავსად სხვადასხვა ეროვნების ემიგრანტებით ივსება. საკმარისია ლონდონში გერმანიის გავლით წახვიდეთ და ინახავთ როგორ ივსებიან ეს ქვეყნები აფრიკული და აზიური ეროვნების ემიგრანტებით. შეიძლება თუ არა ველოდოთ, რომ ეს ემიგრანტები შეისხლხოსებენ მათი მიმღები ქვეყნის ძველ ტრადიციებს. ცხადია არა, მეტიც ცხოვრებიდან ამ ტრადიციების ამოღება გზას უხსნის ინტერნაციონალისტური ხელისუფლების მსოფლიო ინტერვენციას. მსოფლიოში კულტურული და პოლიტიკური ცხოვრების საერთო ტენდენცია გამოისახება უსასრულო, ყოველმხრივ და მუდმივ რევოლუციაში, რომელიც თავისთავად აღიარებულია დადებით მოვლენად. მისი მნიშვნელობა სწორად რომ გავიგოთ, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, ვინ და როდის ჩაუყარა საფუძველი ამ რევოლუციას. პასუხს ამ კითხვაზე გვაძლევს წინასწარ მეტყველი ისაია, რომელიც დემონთა დაცემის შესახებ გვამცნობს: როგორ ჩამოემხე ციდან მთიებო, ძეო განთიადისა, მიწას დაენარცხე, ხალხთა მტარვალო. გულში ამბობდი, ცა დავხდები ღვთის ვარსკვლავთა ზემოთ ტახტს დავიდგამ და დავჯდები საკრებულო მთაზე, ჩრდილო კალთებზე, მაღლა ღრუბლებში ავიჭრები და უზენაეს გაუტოლდებიო, მაგრამ ჯოჯოხეთში ჩადიხარ, ქვესკნელი სუბსკრულებში. ჭეშმარიტი ბრძოლა ბოროტებისა სიკეთესთან, ბნელისა ნათელთან, სატანის აღმერთთან, აი რევოლუციის უღრმესი ზნეობრივი საფუძველი, მისი ნამდვილი სული და უმთავრესი მიზანი. ყოველივე დანარჩენი, რაც მას ახასიათებს, ანუ პოლიტიკური და სოციალური გადატრიალებები, სისხლიანი ორგიები და ვნებები, მხოლოდ გარეგანი შედეგია ან მეთოდია ამ ბრძოლისა. ისინი მას ისევე განეკუთვნებიან, როგორც ისრების საათის ციფერბლატს, რომლებიც ჩვენს თვალთაგან დაფარული მექანიზმი მართავს. მე-19 საუკუნის რუსეთის რევოლუციური მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელი გერცენი ამბობდა: "ნუ თუ ვერ ხედავთ ახალ ბარბაროსებს, რომლებიც მოდიან დასანგრევად, ისინი მზადარიან როგორც ცეცხლოვანი ლავა, რომელიც მძიმედ ბუყბუყებს მიწის ქვეშ და ჯერაც მთებში მიმალულა, მაგრამ როდესაც ჟამი დაჰკრავს, ჰერკულანუმი და პომპეუსი აღიგვებიან პირისაგან მიწისა, კარგიც და ცუდიც, მართალის და ბრალეულიც ორივე დაიღუპება. თითქოს და არავის უნდა უხაროდეს ამგვარი პერსპექტივა, მაგრამ აი გერცენს და მის მსგავსთ ეს მსოფლიო კატაკლიზმები კი არ აშინებდათ, არამედ ძლიერი ზიდავდათ და უხაროდათ. რა გამოვა ამ სისხლისგან არავინ იცის, წერს გერცენი, მაგრამ რას უნდა გამოვიდეს საკმარისია იმისთვის, რათა სიცოფის, განხეთქილებისა და შურისგების ამ აპოგეაში მსოფლიო დაინდგას, რომელიც ავიწროებს ახალ ადამიანს, რომელიც ხელს უშლის მომავლის დადგომას და ეს მშვენიერია, ამიტომაც გაუმარჯოს ქაოსს და ნგრევას, დემალე მოიწევდეს მომავალი.
ჩანს თუ არა მსგავსი განწყობა დღეს არსებულ მრავალ ტერორისტულ ორგანიზაციებში, რომლებიც ტყვიებითა და ბომბებით სიკვდილს თესავენ. არ ინდობენ არც ქალებს, არც ბავშვებს, არც მოხუცებს. მკვლელობა და ძალადობა, რომელსაც ბავშვები სჩადიან, სულ უფრო და უფრო ხშირდება და ეს ახალი, საშინელი მოვლენაა ჩვენს გარკვეულ დროებაში. ეს ყოველივე გვაგონებს წინდა მოციქულ პეტრეს წინასწარმეტყველებას იმის შესახებ, რომ უკანასკნელ დღეებში მოვლენ მობელნი, თავიანთი გულისხმისებრ მოარულნი. და თუ კი ასეთი ეს განწყობა, რომელიც ამზადებს მსოფლიო ქაოსს იმისთვის, რათა მისგან მსოფლიო ძალაუფლებისკენ გზა გაუყვალოს ანტიქრისტეს, მისი მეთაურობით რელიგიათა გაერთიანებისთვის, არსებითად კი მისი განადგურებისთვის მოქმედებს ეკუმენისტური მოძრაობა. ამ გზაზე შემდგარ ნებისმიერ რელიგიას არ სურს შეამჩნიოს, რომ ეკუმენიზმის მიზნები შესაძლოა მიღწეულ იქნას მხოლოდ მისი საკუთარი სარწმუნოების გადაკეთების ხარჯზე. ეკუმენისტური მოძრაობა 1905 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო და ეკლესიათა ფედერალური საბჭოს სახით 1908 წელს გაფორმდა, თუმცა ეკლესიათა მსოფლიო საბჭოსა და ეკუმენიზმის იდეა ნიუ-იორკში ჯერ კიდევ 1900 წელს ჩამოყალიბდა. მნიშვნელოვნად უბიძგა ამ საქმეს 1920 წელს კონსტანტინოპოლის პატრიარქის მიმართვამ ყველა ეკლესიისადმი. იმ დროს მართლმადიდებელთა მონაწილეობა ეკუმენისტურ მოძრაობაში ჩვეულებისამებრ რეკლამირდებოდა პროტესტანტული დასავლეთისთვის მართლმადიდებლობის გაცნობის საფარველით, მაგრამ სინამდვილეში ლაპარაკი იყო სწორედ მწვალებელთათვის მართლმადიდებლობის გაცნობაზე და არა მათ მოქცევაზე მართლმადიდებლობისკენ. ამიტომაც ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს პირველ მსოფლიო კონფერენციებზე დელეგატები აკეთებდნენ ცალკეულ ეკლესიოლოგიურ განცხადებებს, თუმცა 1961 წლიდან ნიუ-დელის კონფერენციის შემდეგ უკვე არც ამას აკეთებენ. ნიუ-დელის კონფერენციამ გააკეთა განცხადება, რომ ყველა აღიარებს მთელ რიგ პუნქტებს, მათ შორის იმას, რომ ქრისტეს მსოფლიო ეკლესია არ არის დაკავშირებული რომელიმე ნაციონალურ კულტურასთან და შეუძლია გააჩნდეს თავისი კორპორატიული ცხოვრება და იყოს შემრიგებლური ძალა. ამასთან დაკავშირებით მართლმადიდებლურ დელეგაციას არ გაუკეთებია არანაირი განმარტებითი განცხადება, რომელიც ოქმში ჩაიწერებოდა. შემდეგ ნიუ-დელის კონფერენციის განცხადებაში ნათქვამია, რომ მსოფლიოს ეკლესიებიდან, რომლებიც ნიუ-დელიში არიან წარმოდგენილნი, არც ერთი არ კმაყოფილდება განცალკევებული ცხოვრებით. მათ არა მარტო გადაწყვიტეს ერთად დარჩენა, როგორც ამსტერდამში, არამედ ერთად ზრდაც, როგორც ევანსტონში. სხვაგვარად რომ თქვათ, ჭეშმარიტება და სიცრუე ერთად ხელი-ხელ ჩაჭიდებულები უნდა იზრდებოდნენ. ეკუმენიზმი სულ უფრო და უფრო ღრმავდება კონფერენციიდან კონფერენციამდე და ერთდროულად ეკლესიათა საბჭო სულ უფრო და უფრო ეხმარება კომუნიზმს. ამას დავუმატებთ იმასაც, რომ ეკუმენიკალ სერვის პრესის ცნობით ეკლესიათა მსოფლიო საბჭომ შეიმუშავა გეგმა ყველა ქრისტიანული აღსარებლობის ერთ მსოფლიო რელიგიად გაერთიანებისა, რომელიც, როგორც ეკუმენისტები იმედოვნებენ, საზოგადოდ მისაღები გახდება. ამისთვის ნავარაუდევია წინასწარი პლატფორმის შემუშავება, რომელიც გაამყარებს ეკლესიათა შორის უკვე არსებულ შეთანხმებებს. ამან საბოლოოდ უნდა მიიყვანოს ესენი მსოფლიო კრებამდე, რომელიც მისი შემოქმედების ჩანაფიქრით ერთადერთი და საკმაოდ ავტორიტეტული ორგანო გახდება იმისთვის, რათა ჩამოაყალიბოს სამოციქულო სარწმუნოების ახალი აღსარებლობა.
მღვდელმონაზონი კუხშა ველიჩკო წერდა: "ბოლო ჟამი ახლოვდება და ძალიან მალე იქნება ეკუმენისტური კრება, რომელსაც წმიდა შეარქმევენ, მაგრამ სწორედ ეს იქნება ის მერვე კრება, რომელზეც ყველა უღმერთო და მწვალებელი შეიკრიბება. მასში ყველა სარწმუნოება გაერთიანდება. ამის შემდეგ გაუქმებენ მარხვებს, სრულიად განადგურდება ბერმონაზნობა, ეპისკოპოსები ცოლიანები იქნებიან. ახალი სტილის კალენდარს მთელს მსოფლიოს ეკლესიებში დაამკვიდრებენ. ხიზლად იყავით, ეცადეთ ხშირად იაროთ ეკლესიებში და ილოცოთ, სანამ ჩვენია, რადგან მოვა დრო და ეს ტაძრები ჩვენი აღარ იქნება." მოვა დრო, როდესაც ამ ტაძრებში შესვლა უკვე შეუძლებელი იქნება, რადგან ყველაფერს შეცვლიან, მხოლოდ რჩეულში ამჩნევენ ამას. ადამიანებს ეკლესიაში სიარულს აიზულებენ, მაგრამ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიაროთ იქ. გევედრებით, მყარად იდექით მართლმადიდებლობაში, თქვენი აღსასრულის ბოლო წუთამდე და თავს იცხოვნებთ. ეკუმენიზმი სულ უფრო და უფრო ფართოვდება. ახლა უკვე შესამჩნევია ტენდენცია, რომლის მიხედვითაც რელიგიური გაერთიანების მიზანი უნდა განივრცოს არა მარტო ქრისტიანობაზე, არამედ მთელს მსოფლიოზე, მთელს კაცობრიობაზე. ეკუმენისტური მოძრაობის ისტორიკოსი ბერნარდ სმიტი აღნიშნავს, რომ ეკუმენიზმის ცნება თავის ქრისტიანობამდელ მნიშვნელობას იძენს, რადგან ეკუმენა ძველად დედამიწის მთელს მოსახლეობას აღნიშნავდა და არა მარტო ქრისტიანულ აღსარებლობათა გაერთიანებას. Κυρίου δεηθόμεν, η χάρις του Κυρίου ημών. ეს ვითარება ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს ხელს უწყობს იმაში, რათა დაიკავოს თავისი პოზიცია ჭეშმარიტებასთან მიმართებაში. ეკუმენისტისთვის ყველა აღსარებლობას და კულტურას მიუხედავად მისი შინაარსისა ერთი და იგივე ღირებულება გააჩნია. ეკუმენისტისთვის, ისევე როგორც პროტესტანტისთვის, არ არსებობს აბსოლუტური ჭეშმარიტება. მათი აზრით, ყველა აღსარებლობა უფრო შეხედულებებია, ვიდრე სარწმუნოების აღსარება. ასეთი სწავლება, რომელიც არყევს ეკლესიის როგორც ღვთის რჩეული ერის ქრისტეს სხეულის ცნებას, ამზადებს ანტიქრისტეს მიღებას ინტერკონფესიონალურ გარემოში, სადაც ის ყველა რელიგიის ბელადად გამოცხადდება. სწორედ ეს არის ის რელიგია, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ანტიქრისტეს ერთდროულად უმეთაუროს იუდეველებს, ქრისტიანებს და ყველა დანარჩენსაც. ამიტომაც შეგვიძლია ვამტკიცოთ, რომ ეკუმენიზმი ეს არის ანტიქრისტეს თანდათანობით განვითარებადი რელიგია. Փրկյա հերևել եւ աներուչնավույն արժանավորյա գոհության փառավորել ես քեզ ընթոր եւ ընծրփոքույն այժմ միշտ եւ հավիտյանս հավիտենից ամեն. God bless you. იმისთვის, ვინც ამას ხვდება, ნათელია, რომ კაცობრიობის მომავალი დიქტატორი სწორედ ანტიქრისტეა, როდესაც ეს ადამიანი დანის ტომიდან თავისი პოლიტიკური და ეკონომიკური დაპირებებით იერუსალიმის გარშემო მიიზიდავს თელს კაცობრიობას, შემდეგ კი მას ერთ რელიგიად გაამთლიანებს, მართლმადიდებელმა ქრისტიანმა უნდა იცნოს მასში ძე წარწმედისა. სხვათა შორის, დანის ტომიდან ანტიქრისტეს წარმომავლობის დამტკიცება ყველაზე ძნელი აღმოჩნდება. განთესვაში მყოფმა ებრაელებმა დაჰკარგეს ამა თუ იმ ტომისადმი თავიანთი კუთვნილების განსაზღვრება და თვით დანის ტომის არსებობა დღესნელად დასადგენია. გვექნება კი შესაძლებლობა დავამტკიცოთ, რომ ანტიქრისტე სწორედ ამ ტომიდანაა და როგორ შევძლებთ ამას უცნობია, რადგან დღეს რომელიმე ებრაელის ამა თუ იმ ებრაული ტომისადმი კუთვნილების დამტკიცებაც კი გაძნელებულია, რადგან გვარტომობითი ჩანაწერები ისრაელში უკვე დიდი ხანია არ ხორციელდება. როგორი მასთურის უნდა იყოს ეს ადამიანი, არც ერთ ჩვენთაგანს არ ეპატიება, თუ წარწმედის ძეს მესიად მიიღებს და უკან გახვება. წმიდა წერილი, სადაც წმიდა მამათა განმარტებების წყალობით საკმარისი ნიშნები გვაქვს იმისთვის, რათა ყოველმა ჩვენგანმა იცნოს კაცობრიობის მომავალი კერპი, იცნოს მასში არა კეთილის ყოფილი, არამედ დიქტატორი, რომელიც თავის მიმდევრებთან და სატანასთან ერთად ჯოჯოხეთის უფსკულში შთავარდება.
იმისთვის, რათა სულიერად გამტკიცდეს და წინააღმდეგეს მტარვალს, მართლმადიდებელმა ქრისტიანმა საკუთარ თავში უნდა გააძლიეროს ქრისტესადმი რწმენა და ჩაინერგოს მკაფიო საეკლესიო მსოფლმხედველობა. სწორედ მათ შუქზე გამოჩნდება კარგად ანტიქრისტეს სიცრუე, როგორც მკაფიო ჩანს მის შუქზე სიცრუე კომუნიზმისა და ეკუმენიზმისა. განსხვავება მხოლოდ იმაში იქნება, რომ ამჯერად ამ სიცრუის ცოდნა ყოველი ჩვენთაგანისთვის ჯერ დაკავშირებული არ არის ტანჯვის ან დევნის საშიშროებასთან, მაგრამ თუ დავფიქრდებით კომუნისტურ სახელმწიფოში არსებულ ცხოვრების პირობებზე და იმაზე, როგორც ეძნელებთან იყო დაკავშირებული ადამიანებისთვის საკუთარი რწმენის შენარჩუნება კომპრომისების გარეშე კომუნისტურ იდეოლოგიასთან, თუნდაც არ გაეზიარებინათ იგი, მაშინ მივხვდებით, როგორი სახის სირთულესთან გვექნება საქმე ანტიქრისტეს მეფობისას. კომუნიზმის დროს ბევრი ადამიანი წევრიანდებოდა კომუნისტურ პარტიაში და ამას იმით ამართლებდა, რომ სხვაგვარად ცხოვრება და ოჯახის რჩენა შეუძლებელი იყო. ცხადია, ეს შეცდომა გახლდათ და ამაზე ბევრად უფრო მძიმე შეცდომა იქნება ანტიქრისტეს დროს მის იდეოლოგიასთან და წყობასთან კომპრომისების დაშვება. ისევე როგორც კომუნისტების დროს, ანტიქრისტეს დროსაც და უფრო მეტადაც ნებისმიერი უმცირესი კომპრომისი ქრისტიანისთვის სულის დამღუპელი აღმოჩნდება. უნდა ველოდოთ, რომ მომავალში ანტიქრისტეს ბეჭდის მიღება უფრო იმპერატიული და საყოველთაო მოთხოვნა იქნება. ის, ვინც ახლაც მზად არის კომპრომისზე წავიდეს საკუთარი მატერიალური არსებობის გამო, ანტიქრისტეს გზისკენ ადვილად გადაიხება. ამისგან თავის დასვას შეძლებს მხოლოდ ის, ვინც უპირველეს ყოვლისა ეძებს სიმართლეს და თავისი შინაგანი განწყობით სულს ბოროტება. მხოლოდ ამგვარ ადამიანზე შეიძლება ითქვას, რომ ღმრთის სასუფეველი თვით ჩვენშია, რადგან სწორედ ამგვარი ადამიანის გული შეიქმნება ტაძრად ღმრთისა, რომელიც შეუთავსებელია ანტიქრისტეს ხელმწიფებასთან. ამიტომაც თვით გული უკარნახებს ადამიანს გარემომცველ ცხოვრებაში, რომელ საქმეებშია მართლმადიდებლური საწყისები და რომელში ანტიქრისტიანული. სიცრუისაგან ჭეშმარიტების ამგვარი გარჩევისთვის უპირველეს ყოვლისა საჭიროა შენარჩუნებული იქნას გულის სიწმინდე, ჭეშმარიტება და ცხოვრება იესო ქრისტეში. დრო და ჟამი ჩვენთვის უცნობია, მაგრამ წმინდა წერილი და ეკლესიის მამები გვაუწყებენ ნიშნებს კაცობრიობის ისტორიის აღსასრულისა. ის იმიტომაც გვეუწყარათ და დავაკვირდეთ გარემომცველ ცხოვრებას, მიმდინარე მოვლენებს და თუ ეს ჩვენ სიცოცხლეში მოხდება, მზად ვიყოთ იმ გამოცდისთვის, ანტიქრისტეს მოსვლა და სამყაროს აღსასრული რომ ეწოდება. ჩვენ გაგვაფრთხილეს ანტიქრისტეს შესახებ, გვამცნეს მისი ბოროტება, საყვარება და სიცრუე. ჩვენს გარშემო სულ უფრო და უფრო იყრიან თავს ჯოჯოხეთური ძალები, მაგრამ ღვთის მადლი ჩვენთან რჩება. თუ დავიცავთ მართლმადიდებლურ რწმენას, ის დაგვიცავს ანტიქრისტეს ხალხთან შეერთებისგან და ღმრთის ერში დაგვამკვიდრებს. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის განუსაზღვრელი მომავლის საქმე და უნდა დავეთანხმოთ ამას, მაგრამ ეს გზა ამ მომავლისკენ თანამედროვე მოვლენებზე ძებს და მისკენ ეკუმენიზმის განვითარებას მივყავართ.
არსებობს კითხვა, როგორია ის წინაღობა, რომელიც აკავებს ანტიქრისტეს მოსვლას. ნეტარი ავგუსტინე აღიარებს, რომ ეს არ იცის. ეკლესიის სხვა მამები, ნეტარი ჰიერონიმე, ტერტულიანე, ლაქტანციუსი ფიქრობდნენ, რომ აქ ლაპარაკია რომის სახელმწიფოს ძლიერებაზე და რომ ანტიქრისტეს შემკავებელი რომის იმპერატორია, მაგრამ ეს აზრი არასოდეს ყოფილა ეკლესიის საზოგადო და საყოველთაო შეხედულება. მრავალთა აზრით, მოციქულ პავლეს, როდესაც ის ანტიქრისტეს შემკავებელს ემსჯელობდა, მხედველობაში ჰქონდა არა ძველი წარმართული რომი, არამედ სულიერი ხელისუფლება, რომელმაც შეცვალა კეისრები, კერძოდ რომის ეკლესია. თუმცა მოციქულ პავლეს ეპისტოლეში ეს არც არის დადასტურებული, თუმცა არც უარყოფილია. უფრო რეალურია ის აზრი, რომ მოციქული სიტყვები უნდა გავიგოთ ქრისტიანული სულისკვეთებით, რომლის არსებობა ქრისტიანთა საზოგადოებებში აკავებს ანტიქრისტეს მოსვლას და რომელიც სულისკვეთების გაქრობის შემდეგ გზა გაეხსნება მტარვალს თავისი გამანადგურებელი მისიის აღსასრულებლად. მოციქული პავლე ამბობს, რომ ჯერ განდგომილება მოვა და შემდეგ გამოჩნდება ძე წარწმედისა. უეჭველია, რომ სიტყვა განდგომას აქ რელიგიური განდგომის მნიშვნელობა გააჩნია. ჩვენი უფალი იესო ქრისტე ასევე ამბობს, რომ სამყაროს აღსასრულის წინ უსჯულოების მომრავლების გამო მრავალში განელდება სიყვარული. თანამედროვე ადამიანთა, განსაკუთრებით კი დასავლეთის რელიგიურ ცხოვრებაში თუ ჩავიხედებით, ადვილად შევამჩნევთ, რომ საზოგადოების დექრისტიანიზაცია უკვე დაწყებულია და ძალზე სწრაფი ტემპებით ვითარდება, რასაც ძირითადად ხელს უწყობს სპირიტიზმით, ბუდიზმით და თეოსოფიით გატაცება, რომლებიც სატანის შავბნელ კულტებს წარმოადგენენ. არც ღმერთი, არც ძალაუფლება, არც მორალი, აი თანამედროვე ურწმუნოთა პროგრამა. რელიგიის ნაცვლად ცარიელი პანთეიზმი, ღმერთკაცის ნაცვლად კაცღმერთი, ღვთისმეტყველების ნაცვლად სპირიტუალური ბოდვა, ერთი სიტყვით ყველაფერი, რაც კი ადამიანს უბიძგებს სატანის თაყვანსაცემად. უნებლიეთ გახსენდება პრუდონის სატანის სადიდებელი სიტყვები. რაც შემეხება მე, ამბობდა პრუდონი, ვინც გინდა იყო შენ, სატანა თუ დემონი, რომელთაც ჩემი მამების რწმენა უპირისპირებს ღმერთსა და ეკლესიას, ვატარებ შენს სიტყვას და არავითარი თხოვნა შენდამი არ მექნება. შენ აძლევ აზრს სამყაროს და ეწინააღმდეგები მის აბსურდად გადაქცევას, მხოლოდ შენ აცოცხლებ და ანაყოფიერებ შრომას, შენ ამრავლებ სიმდიდრეს, შენ ამყარებ ავტორიტეტებს, შენ აღბეჭდავ სათნოებას. აი სატანა, რომელმაც შეცვალა ღმერთი და ქრისტე. როდესაც ეს რელიგია გაბატონდება, ანტიქრისტეს გამოჩნდება.